საღამოშვიდ ობის მეცხრეხის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ECHO. ახალ ამბებს სირუშო ანტონიანი გაგაცნობთ დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ჯავახეთში მცხოვრებლების პრობლემები სოფიო ხორგვანის ბრიფინგი ახალციხეში. ახალციხეში პოლიტიკურმა პარტიებმა ადგილობრივებს თავიანთი პროგრამა წარუდგინეს. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა რეგიონში მოსახლეობას ხვდება. ჯავახეთში ფერმერები კარტოფილს ვერ ყიდიან. ბოსტნეულის მოყვანა რეგიონის მაცხოვრებლებისთვის თავის რჩენის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. Სწორედ ათასობით ადგილობრივის პრობლემა იყო პარტია გახარია საქართველოსთვის რეგიონული ლიდერის ბრიფინგის ძირითადი თემა. Sofia Horguani, ambopsrom glehebi tanakh marian kilogrami bosneuli tvitghirebulebis fasad 30 tetrad gaqidon, tumtsa mqidvels am pirobitats ver pouloben. Qopili premieris partiashi amboben rom javakhetis problemas khelisufleba arimchnevs. Horguani mtavrobas moutsodebs rom fermerebs mosavlis realizatsiashi daekhmaron. Is khelisuflebas tavazobs rom tavdatsvis da shinagan sakmeta samistrom ar sheidinos importirebuli bosneuli da kartofili fermerebisgan iqidon. Horguanis თქმით ამ საკითხებზე საუბრობს წინასაარჩევნო კამპანიისას სოფლებში ამომრჩევლებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ადგილობრივებს სუსიდან უკავშირდებიან და საუბრის დეტალებით ინტერესდებიან. Ოცა შეხვედრების მოქალაქეთა შეხვედრების შემდეგ მათ უკავშირდებიან სუსის თანამშრომლები და ეკითხებიან ინფორმაციას, რაზე მქონდა მათთან საუბარი. Ეს არის სამთავრობო ორგანიზაციებსაც ეხებათ და ეხებათ სხვა მოქალაქეებს, ვისაც ხვდები. Მინდა მივმართო ირაკლი ჯიშკარიანს, სუსის ადგილობრივი რეგიონალური სამსახურის უფროს, თუ მას რამე კითხვები აქვს ჩემთან და თუ აინტერესებს რაზე ვესაუბრებ მოქალაქეებს. Მე კი მენანება დრო, რომელსაც ახლა საარჩევნო კამპანიას უნდა ვატარებ და მოვაკლო და მასთან შეხვედრაზე დავხარჯო. Რა თქმა უნდა, ეს დრო მენანება, მაგრამ მზად ვარ შევხვდე და დაველაპარაკო. ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიების შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის ფარგლებში მონაწილე პოლიტიკური პარტიების წევრებმა თავიანთი წინასაარჩევნო პროგრამის სოციალური და ეკონომიკური მიმართულებები წარმოადგინეს. შეხვედრას მოქალაქეები, საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციები დაესწრნენ. შეხვედრის ფორმატში დამსწრეებს შესაძლებლობა ჰქონდათ კითხვა-პასუხის ფორმატში დაესვათ კითხვები და მიიღოთ პასუხები პოლიტიკური პარტიებისგან. Შეხვედრის დასრულების შემდეგ ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ფიქრია ჩიხრაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ შეხვედრაში მონაწილე პარტიების ხედვები ერთნაირია და კოალიციურად ერთმანეთთან კარგად ითანამშრომლებენ. Ჩვენ ყველანი ვაცნობიერებთ იმ ძალიან დიდ საფრთხეს, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებობს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენს ისტორიულ არჩევანს, ევროპულ არჩევანს შევინარჩუნებთ, თუ ჩაგვეკეტება საერთოდ გზა იქეთ და რაღაც გაუგებრობაში აღმოჩნდებით რუსეთთან და სხვა ავტორიტარულ ქვეყნებთან ერთად და ესეც განაპირობებს იმას, რომ ჩვენ ერთმანეთთან მაქსიმალური თანამშრომლობისთვის ვართ განწყობილი. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთში მოსახლეობას ხვდებიან, მათ პრობლემებს უსმენენ და სამომავლო გეგმებს აცნობენ. Ასპიძის მუნიციპალიტეტის სოფელ რუსთავში პარტიის წევრები ირაკლი ფავლენიშვილი და ირაკლი ხვადაგიანი რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ერთად მოსახლეობას შეხვდნენ. მათი თქმით, რეგიონში მოსახლეობას კვლავ გაზის, წყლის და გზის პრობლემები აწუხებს, რაც ბოლო 12 წლის განმავლობაში ვერ მოგვარდა. ამიტომ, მათი თქმით, ადგილობრივებმა 26 ოქტომბერს არჩევნებზე სწორი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. პარტიის წევრების თქმით, ისევე როგორც მთელ საქართველოში, ასპიძაში საარჩევნო გარემო რთულია. IP-ებსა და საჯარო სამსახურში დასაქმებულებზე ზეწოლებია. ძალიან კარგად იცის მოსახლეობა, რომ 9 წლის მანძილზე იყო დინამიკა, იქნებოდა სამუშაო ადგილები, კონკრეტული ეკონომიკური, პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განვითარების გეგმა არსებობდა რეგიონში. ბოლო 12 წლის მანძილზე კი აქვს საქმე რეგრესთან, მოსახლეობას გადინებასთან და ეკონომიკურ სიდუხჭირეებთან და არ არსებობს ხედვა, არ არსებობს გეგმა ამ პრობლემების მოგვარების. ჩვენ საუბრობთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელიც ჰქონდა მიხეილ სააკაშვილის პირველ რიგში, ხო? Ჩვენ საუბრობთ სამთო კურორტების განვითარებაზე, სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით. Მათ შორის საუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება 21 საუკუნეში წყლის მომარაგების, გაზიფიცირების გარეშე იყოს დარჩენილი სოფლები. ყოველ წელს ერთი და იგივე დაპირებები, ერთი და იგივე მოთხოვნილება და ერთი და იგივე მოტყუებები და ანუ 26 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილის მთავრობა უნდა მოიცილოთ, უნდა მოვიდეს ახალი მთავრობა, რომელიც იზრუნებს მოსახლეობაზე, იზრუნებს ყოველდღიურ პრობლემებზე და შესაბამისად სამსახურებში უნდა იყოს კვალიფიკაციური ადამიანები, რომლებიც იქნებიან დაკავებულები მოსახლეობის უკეთესი დღეობისათვის. 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებს ქვეყნის მასშტაბით ათასობით ახალგაზრდა დააკვირდება, მათ შორის არიან ახალციხელის სტუდენტებიც. მოხალისე დამკვირვებლები ამბობენ, რომ ისინი როგორც საკუთარი, ასევე სხვა ამომრჩევლის ხმების დაცვას აპირებენ.
Arčemnebze ertit dghit damoukvedebeli organizatsiis tsarmomadgeneli ikneba da Kenchiskhris protses, sadamkvirveblo misiis shenikhma Evrokavshiris mandatit daakurdeba Samtskhojavakhetis universitetis istoriis specialobis studenti Tia Quljanishvili. Igi pikrobs rom sakartvelo umnishnelovanesi archevanis tsinashe dgas da am protsesebshi monatsileoba unda miego. Საქართველო დგას უმნიშვნელოვანეს არჩევნის წინაშე, არჩევნისა როგორი მომავალი სურს მას და როგორც ესე საქართველოს მოქალაქე ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე მინდა რომ ჩემი პატარა წვლილი შევიტანო ამ საქმეში. Ვხედავ რა ხდება ქვეყანაში, როგორი გარემოებებია, როგორი სიტუაცია და სადკენ მივდივართ და რა არის ჩვენი მთავარი ღირებულება და ზუსტად აქედან გამომდინარე გახდა ჩემი მოტივაცია რომ ვარიყავი ამ მნიშვნელოვანი პროცესის ნაწილი. Ჩვენი მთავარი კურსი არის ევროკავშირი, ევროპა, ევროპული თემი მომავალი და ალბათ ეს არის რომ თითქოს გადავუხვიეთ ამ გზას, რაღაც მხრივ ავწდით და ალბათ ეს იყო არასწორი პირველი ნაბიჯი, რამაც თქვა თვალები აგუხილა და მოგცა იმის ნიშანი რომ ჩვენი მოქმედების დროა. Problema este danoxa arăriți rătule, mi-tora problema așcara, problema este tăuli adamiani uchiată. Tu brăt, nu știi am problema este că desăc relat, țuani vedzale bitragat se găvăgetot. Da, rat am problema este că desăc relat, rat dau înache, amet abze, ce mi-am xrida niștășo, tăli ce mi-am ascuns câblo bine gămăm dinare, mă calac pe ascuns câblo bine gămăm dinare, mi-ndara ragat se pat ara găvăgetot. Ახალგაზრდობა მეტად არის დაინტერესებული პოლიტიკით, ქვეყანაში განვითარებული მოვლენებით და ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი დადებითი მხარე ახლანდელი თაობის, რომ გვაინტერესებს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მომავალი. Კონკრეტულად პოლიტიკაში, რომ ეს არასწორად იქცევა, ეს არასწორად არ ვარჯიშობს, მაგრამ ჩვენი ძირითადი დისკუსიის თემა არის ხოლმე, რომ რა არის ქვეყანაში შესაძლებელი, სადკენ მივდივართ, როგორ ვითარდებით, რა უნდა გავაკეთოთ, ანუ იმიტომ ახლა ახლანდელი ახალგაზრდობა ვიაზრებს მთლიანობაში, მთელი სულით გულით, რომ ჩვენ ხელშია ჩვენი მომავალი, ჩვენ თუ ახლა არაფერს არ გავაკეთებთ, არაფერი არ შეიძლება აქედან გამომდინარე, რაღაც კონკრეტულ თქვათ განათლებაშია პრობლემა, თქვათ განდაცვაშია პრობლემა, აი ზუსტად მსგავს თემებში ვჯერობთ ხოლმე, რა არის პრობლემა, რა უნდა აღმოვქვრათ, ან ჩვენ მხრიდან რა უნდა შევიტანოთ. არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც განსხვავებული აზრი გვაქვს და ეს ძალიან მთლიანობაში მისაღებია, იმიტომ რომ ესეც არის საჭირო, რომ თუ განსხვავებული აზრია, ვითარდება ჯერ პატარა სოციუმი, მერე უკვე ქვეყანა და მინდა რომ ზოგადად მივმართო ჩვენ თანამოქალაქეებს, რომ მონაწილეობა მიიღონ და დააფიქსირონ თავიანთი ხმა, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის ხმა არის მნიშვნელოვანი და ეს ამცირებს გაყალბების შანსს არჩევნებზე. Პროექტი ტყის მდგრადი მართვა ადიგენის მუნიციპალიტეტში ფაზა მეორის ფარგლებში ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლებმა, ადგილობრივმა მოსახლეობამ და პროფესიული კოლეჯის წარმომადგენლებმა სხვადასხვა თემატიკის სასწავლო კურსები გაიარეს. სოფელ ჩორჩანას საქმიან ეზოში ტყეში უსაფრთხო მუშაობის, თანამედროვე ტექნიკისა და აღჭურვილობის გამოყენების დემონსტრირება გაიმართა. Ასევე მოეწყო ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა 5 კილომეტრამდე მონაკვეთზე სატყეო სამეურნეო გზა, საფეხმავლო ბილიკები, საპიკნიკე და საკემპინგე ადგილები. Ყველა ხუთი წლის განმავლობაში ადიგენის მუნიციპალიტეტში სლოვენიის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი ხორციელდება, რომელიც ხელს უწყობს ტყეში სატყეო ინფრასტრუქტურის განვითარებას, მრავალმიზნობრივ ტყისარგებლობას, ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის მიზნით. მოვინახულეთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად ყველა ის ობიექტი, სადაც ამ წლების განმავლობაში საქმიანობა განხორციელდა და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს წარმატებული თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება მომავალში. Ბოლო ცნობები უკრაინიდან. Რუსებმა უკრაინას წუხელასოზა 15 დრონით შეუტიეს, აქედან 80 უკრაინელებმა გაანადგურეს. 44 ლოკალურად დაიკარგა, 2 ბელარუსში გაფრინდა, 10 კი კვლავ ჰაერში, ამიტომ საბრძოლო სამუშაოები გრძელდება. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია უკრაინის საჰაერო ძალებზე დაყრდნობით ავრცელებს. Საჰაერო ძალებში აცხადებენ, რომ საზენიტო ბრძოლის შედეგად 80 უპილოტო საფრენი აპარატი ოდესის, სუმის, ჩერკასის, კიევის, ჟიტომირის, კიროვოგრადის, ჩერნიგოვის, პოლტავას, ხმელნიცკის, რივნეს, ხარკოვის, ხერსონის, ვოლინის, ვინიცის ოლქებში ჩამოაგდეს. Საჰაერო თავდასხმის მოგერიებაში ჩართული იყო უკრაინის ავიაცია, საზენიტო სარაკეტო ძალები, რადიოელექტრონული ბრძოლის ქვედანაყოფები და უკრაინის საჰაერო ძალების და თავდაცვის ძალების მობილური საცეცხლე ჯგუფები. Ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ახალი მონაცემების თანახმად დღევანდელი ვაჭრობის შედეგად 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2 ლარი და 71 თეთრი გახდა.
Atasit somhuri drami, șuidilari de orit etria. As rusul rups orlar sada samozdat schramet tetra ceident. Erti turculi li raschire bulebagi, șuidit etria. Recheheba euros, misi cursi orilari de otmozat hutmedit etria. Trevandeli vajrobișe de gadmire buli curse bizala și hoalșeva. Garemos erovnuli saagentos informatsiit khval kveqnis mashtabit iseve rogorc samtskhojavakhetchi vrubliyanoba moimatebs mosalodnelia drogamushvebit tsvima. Ras kvidebia sinoptikosebi samtskhojavakhetchi vnakhot detalurat. 19 octombrie sakhaltsikheshi vrubliyanoba moimatebs tsghisit maksimaluri temperatura 10 gradus ikneba khamit ki 4 gradus unda velodot. Drogamushvebit tsvima mosalodneli borjomshi tsghisit 9 gradusiana varaudebi khamit ki 5 gradus unda velodot. Drogamushvebit tsvima khvalaspintsashi temperatura tsghisit 9 gradusamde gatbeba khamit ki 5 gradus ikneba. Moi grubleva tunca dre unaleko chaivlis adigenshi sinoptikosebi dghisit 8 gradus varaudoben, khamit ki 3 gradus ikneba. Ratshekheba javakhets dilis saatebshi tovlian mosalodneli akhalkalakshi, dghisit 4 gradus ikneba, kholo khamit 5 gradus varaudoben. Dghis gamavlobashi itovebs ninotsmindashi sinoptikosebi dghisit 3 gradus, khamit ki 1 gradus varaudoben. 19 octombrie, drogamoshvebit tsvima ikneba regionis kurortebze, abastumanshi dghisit maksimaluri temperatura 10 gradusi, kholo khamit 8 gradusi ikneba. Bakurianshi temperatura dghisit 5 gradusi ikneba, kholo khamit 0 gradus varaudoben. Ratshekheba dedakhalak sval drogamoshvebit itsvimebs tbilisshits, temperatura dghis gamavlobashi 14 gradusamde gatbeba, khamit ki 9 gradusi ikneba. Დღეისათვის სულ ეს იყო სტუდიაში თქვენთვის სირუშო ანტონიანი მუშაობდა მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის